Spectri Ganul Oriatas Texmets El Saja Meps Pacte Bidamolene Biromelmatski de Ertizlis Historia Shekna Rita Guamaxora Tavigasul Mauriatas Texmet Matarogur Hutevit Ahal Oriatas Tridmetzels Rachteba Machin Rotsak Amera Chartulia Shamajamabel Sainformatio Gamusho Bashi Spectrit Armogidient Rogorigo Oriatas Texmetis Elizis Takmushi Barnobis da Gambashidis kuchebis saavtomobilo gzebze kombinirebuli asfalto-betonis saparis moqobita da saniagro sistemebis moqesrigebit Zestaponshi am tipis tslis proyektebi dasrulda. Oriatas Texmetic Lis Canmolobash infrastructure Liamshenablobis Miznitz, Estaponis Municipality Rehabilit Rebulikna, Otsemetis Automobilogza, Ashenda Oribari, Ganahda Saper Burtomoed Nebi, Ketil Moetskom Raval Sartuliani Corpusebis Ezoebius, Alcarota Sashorisit, Uzrunokopis Programis Parlepsi, Tahmare Bagaetia, Otsta Tormet Ojaks, Xebis Mshenablobatais Rosadgur, Sursada Rodinaushi. Წლის პრიორიტეტი კი როგორც 2015-ში გასულ წელსაც ბაღების მშენებლობა იყო. Გამომდინარე აქედან უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებულ მანამდე არ ნახულ ქვეყნის ისტორიისთვის უპრეცედენტო კანონს სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ ზესტაფონში სრული მზაობით შეხვდნენ. ჩვენ ამ თემას ამ სიახლეებს მომზადებული შევხვდით ჩვენთან ამ ბოლო წლებში უკვე 6 ახალი თანამედროვე სტანდარტებისთან შესაბამისობაში მოყვანილი კეთილმოწყობილი შენობები დაეშემატა ზესტაფონს. Მათ შორის ბოლო ორი ახლა მიმდინარე წელს დასრულდა ეს ახლა სოფელ ქვედა საქარაში და ცრაწყაროში ორი ბაღი აშენდა მიმდინარე წელს. ყოველივე ზემოთ ჩამოთვლის გარდა კიდევ სამი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება ზესტაფონში ეს ახლა მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ. Დაფინანსებული პროექტები, ეს არის საგზაო პროექტები, მეორე სვირისა და სადგური სვირის დამაკავშირებელი გზის 7 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია, რომელიც დაახლოებით 3 მილიონამდე ლარი ჯდება, ასევე გახლავთ მეორე გზა ზესტაფონი როდინაულის მიმართულებით 14 კილომეტრიანი გზა, მისი ბიუჯეტი 4 მილიონზე მეტია, ეს პროექტი დასრულდება 2017 წლის საფხულისათვის და აღსანიშნავი ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ზესტაფონში ხორციელდება და შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის წლის პროექტი, ეს გახლავთ ზესტაფონის წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია, კონკრეტულად ამ დიდი პროექტის მეორე ეტაპი მიმდინარეობს ახლა. 2016 წელი მზარდი საბიუჯეტო პარამეტრებით გამოირჩეოდა ზესტაფონის მუნიციპალიტეტისთვის. 10.600.000 ლარზე დაგეგმილმა პირველადმა საბიუჯეტო მონაცემმა პერიოდული ცვლილებების განხორციელების შედეგად 19.200.000 ლარს გადააჭარბა, რამაც ინფრასტრუქტურულ განვითარებასთან ერთად მნიშვნელოვანი სოციალური პროგრამების განხორციელებას შეუწყო ხელი. ზესტაფონში მოლოდინი აქვთ, რომ მომავალი 2017 კიდევ უფრო დიდი პროექტების განხორციელების პერიოდი იქნება. რეგიონალური განვითარების ფონდის 17 პროექტთან ერთად ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსდება 29 პროექტი, რაც ჯამში ამ მიმართულებით 7 მილიონი ლარის ათვისებას გულისხმობს. 2017 წლის დაგეგმილ პროექტთან ნუსხაში გათვალისწინებულია სასოფლო გზების რეაბილიტაცია ილემში, არგვეთაში, წიფლავაკეში, ცხრაწყაროში, ქვედა საზანოში, ზედა საქარაში, დაბა შორაპანში. გზები კეთილმოეწყობა ბატონიშვილის, ჩხეიძის, სამასი არაგველების, გრიშაშვილის, მარჯანიშვილის, სააკაძის, მაზნიაშვილისა და ცოტნეს ქუჩებზე. სპორტული მოედნის მშენებლობა იგეგმება რუსთაველის ქუჩაზე. Реабилитировали იქნება ასევე 13 საბავშვო ბაღი. Გაგრძელდება 2016 წლის გარდამავალი პროექტების სვირსა და როდინაულში. Საკრებულოს თავმჯდომარე საუბრობს 2017 წლის ახალ მრავალმილიონიან პროექტებზეც. Არის თავრობიდან შეპირება, კერძოდ მუნიციპალური განვითარების ფონდიდან, რომ დაიწყება საკმაოდ ძვირი 4 მილიონიანი პროექტი ზესტაფონში, რასაც ქვია ახალი საკანალიზაციო სისტემა, დარჩენილი ქალაქის დარჩენილი უბნების წყლით მომარაგების სისტემა
და სათავე გამწმენდი ნაგებობა, რომელიც იქნება ძალიან თანამედროვე, კერძოდ ბიო გამწმენდი სისტემა. ესე იქნება არა მექანიკური, არამედ ბიოლოგიურად გაიწმინდება წყალი, პირდებიან იქნება ულტრა თანამედროვე სისტემა. მთელ ქვეყანაში აქტიური პოლიტიკური ცხოვრების შესაბამისად 2016 წელი ზესტაფონშიც ცხელი იყო. ოთხთვიანი საარჩევნო კამპანიის შემდეგ დაფიქსირებული შედეგის მიხედვით მომდევნო 4 წლის განმავლობაში ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ზესტაფონელ ამომრჩევას მაჟორიტარი დეპუტატის სტატუსით შალვა კიკნაველიძე წარმოადგენს, რომელმაც ეს უფლება მეორე ტურში მიღებული შედეგით გაიფორმა. წელი 17 ნოემბერი ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის სახელობის მიძინების საკათედრო ტაძარი ეპარქიის მრევლის დასალოცა და დონსოლოგიის აღსასრულებლად ზესტაფონში ერის სულიერი მამა და საჭეთმყრობელი, სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი, ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე ჩამობრძანდა. შვიდი აპრილიდან სოფელ მეორე სვირში ხარების სახელობის ტაძარი ამოქმედდა. წელი კი ტრადიციულად საშობაო ალილოთი დაიწყო, როცა შობის მახარობლებისა და მრევლის ქალაქში გასვლით უპოვართა დასახმარებლად გაცემული მოწყალება შეგროვდა. წლის მანძილზე სპექტრი თანმიმდევრული იყო ასევე ყველა დღესასწაულის გაშუქებაშიც. წლის მანძილზე სახელმწიფოსა და კერძო სექტორის თანამშრომლობის მაგალითად ზესტაფონის საკაბელში პროექტი აწარმოეს საქართველოს ფარგლებში განხორციელებული საწარმოს გაფართოების პროცესის სახელდება, სადაც დამატებითი ინვესტიციის მოზიდვის შედეგად შესაძლებელი გახდა ფრანგული ტექნოლოგიის დანერგვა, თანამედროვე ტიპის საკაბელო პროდუქციის მწარმოებელი ქარხანა მაღალი ხარისხის ელექტროგამტარ პროდუქციას ქმნის. ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების მიხედვით საწარმოში 2018 წლის სტანდარტია რეალიზებული. საკაბელში წარმოებული ხანძარ რუსაფრთხო პროდუქცია უკვე ექსპორტზე გადის. პროექტის პრეზენტაციას ზესტაფონში ვიზიტით მყოფი ქვეყნის პრემიერი და სამთავრობო გუნდის წარმომადგენლები დაესწრნენ, რომლებმაც მოგვიანებით ფეროშენადნობთა ქარხანაში ახალი ექსპერიმენტული ღუმელი დაათვალიერეს და პროდუქციის გამოშვების პროცესს დაესწრნენ. მაღალტექნოლოგიური ღუმელის ექსპლუატაციაში გაშვებით საქართველოში ფეროშენადნობების წარმოების ახალ ტექნოლოგიურ პროცესს ჩაეყარა საფუძველი. 25 მეგავატიანი სიმძლავრის ღუმელის რესურსი ეფექტურ მოხმარებასთან ერთად გარემოზე მინიმალური ზემოქმედებითაც გამორჩეულია. წელი საინტერესო იმითაც იყო, რომ მუნიციპალიტეტის მასშტაბით სოფელ როდინაულში გაიხსნა პირველი კოოპერატივი ზესტაფონური, რომელიც რძის ქარხნულ ტექნოლოგიაზე მუშაობს. ზესტაფონური 15 წევრის საკუთრებაა, ის ემპარტის მიერ არის დაფინანსებული და იმერულ ყველს, მაწოს, ნადუღსა და რძის სხვა პროდუქციას უშვებს. წელი კულტურული განვითარების თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანი იყო ზესტაფონში. ვარძიამღერებული ცხრაწყაროს ბულბულის კეთილხმოვანმა სულიკომ საფესტივალო მანტია მორიგ ჯერზე წელსაც შემოისხა და სახალხო დღესასწაულის პროლოგად სრულიად ბუნებრივად იქცა. სულიკ 2016 ერთი ჩვეულებრივი მუსიკალური კონკურსის ფარგლებს ტრადიციულად წელსაც გასცდა.
მეორე დღე 25 სექტემბერის სახალხო დღესასწაულ ზესტაფონობასა და ღვინის ფესტივალს დაეთმო, სადაც ოჯახური ღვინის მარნის ნიმუშების ფართო სპექტრი იყო წარმოდგენილი. სახალხო დღესასწაულზე საპატიო ზესტაფონლებიც აირჩიეს. Официальной информации, საქართველოდან ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსპორტირებული ღვინო 12% აღემატება გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. Ამ რაოდენობაში ზესტაფონელი მემენახის ამირან ვებხვაძის ბრენდით შედის, რომელიც როგორც მაღალი ხარისხის ბიოდინამიური ღვინის მწარმოებელი, წელს ნიუ-იორკის ბუნებრივი ღვინოების საერთაშორისო გამოფენაზე იყო წარმოდგენილი. Ბოლო პერიოდში ეს ზესტაფონური მცირე საოჯახო ტიპის მარნის მეორე სერიოზული აღიარებაა. Ამირან ვებხვაძის ქვევრის ღვინო წინა წლის ვერცხლის მედლის მფლობელია. მე მოჩინა ეს არის ქართული ღვინის, არამარტო ქართული ღვინის, თავისთავად გამარჯობა. ეს არის კერძო ოჯახური ღვინების დიდი წარმატება. და დიდი სტიმული არის ყველა გლეხისთვის, ვინც ღვინას აწარმოებს. 2016 წლის სპექტრი იყო ყველა იმ აქტივობის მონაწილე, რომელიც საგანმანათლებლო სისტემას უკავშირდება ზესტაფონში. მისი საშუალებით არგოს მაყურებელს მიეწოდა ინფორმაციები ოქროსა და ვერცხლის მედალოსანთა დაჯილდოების შესახებ, ინტელექტის დღის მიმდინარეობასა და შედეგებზე, სკოლებში სამეურვეო საბჭოს არჩევნებზე, ინფრასტრუქტურულ ამშენებლობაზე. სპექტრმა გააცნოთ ყველაზე მაღალ რეიტინგული პირველ კურსელები, ზესტაფონის ეტალონი მოსწავლე ლუკა სამხარაძე, უფროს კლასელები, რომლებმაც განსაკუთრებით მაღალი აკადემიური მოსწრებისთვის კომპიუტერები დაიმსახურეს. წლის არქივში ასევე კადრები არაერთი კულტურულ შემეცნებითი გასართობი თუ სპორტული ღონისძიებიდან, რომელიც მუნიციპალიტეტის მასშტაბით სისტემატიურად ტარდებოდა. 2016 წლის განმავლობაში ხუთი პრემიერა წარმოადგინა უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო პროფესიულმა თეატრმა. ზესტაფონის თეატრის რეპერტუარში მთავარ როლთან, კატა ლეოპოლდის დაბადების დღესთან და ფრანგულ კომედია ბლესთან ერთად ფსიქოლოგიური დრამაც გაჩნდა სახელწოდებით „ღამე მშვიდობისა დედა“. წლის ბოლოს კი თეატრმა მაყურებელ საბავშვო სპექტაკლის „სამი გოჭის ამბავი“ წარუდგინა. განსაკუთრებით გამორჩეული იყო 2016 წელი მსახიობის, დეკლამატორისა და მრავალმხრივი შემოქმედის ბადრი ტაბატაძისთვის, რომელსაც სატირისა და იუმორის საერთაშორისო ასოციაციის პრიზი იპოლიტე ხვიჩიას სახელობის პრემია მიენიჭა შემოქმედებითი მოღვაწეობის 30 წლის იუბილეზე. ეს ჯილდო გამორჩეულ ადგილს დაიკავებს ჩემს ოჯახში. უზომოდ ვარ ბედნიერი და მე მინდა ჩემს მაყურებელს, ჩემს ერთგულს, ჩემს თაყვანისმცემლებს გადაუხადო უღრმესი მადლობა. ძალიან მიყვარხართ. ახალ წლამდე რამდენიმე დღით ადრე მსახიობი გიორგი გლოველი რიგით მერვე თეატრალური პრემია დურუჯის გამარჯვებული გახდა. ნომინაციაში საუკეთესო მსახიობი მამაკაცი, რეჟისორ მამუკაც სერცვაძის სპექტაკლი „იხვებზე ნადირობა“ ზილოვის როლის შესრულებისთვის. მთელი წლის განმავლობაში სპექტრი პერმანენტულად გაწვდიდათ ინფორმაციებს ჯანდაცვის მიმართულებითაც. არქივში დაცულია არაერთი მასალა დონორთა აქციების შესახებ, მეტადონის თერაპიის განყოფილების ზესტაფონში ფუნქციონირების საკითხთან დაკავშირებით, კლინიკა ელიტეს წარმატებული საქმიანობის შესახებ, რაც ჰიპოკრატეს ოქროს მედლით აღინიშნა და სხვა. 2016 წლის მანძილზე სპექტრმა არაერთი საზოგადოებრივი თუ პროფესიული ნიშნით გამორჩეული ადამიანის შესახებ გიამბოთ. მოგიყვათ სოციალურად დაუცველთა ცხოვრებაზე, გიჩვენათ კადრები იმ შემთხვევათა შესახებ, რომელიც არაერთი ადამიანისთვის სერიოზული პრობლემა გახდა. 2016 წელსაც, ისევე როგორც წინა წლებში, სპექტრმა სავალდებულო სამსახურის მოსახდელად ჯარში წვევამდელები გააცილა. იყო მონაწილე დემოკრატიული მართვის განვითარების ფონდის დაფუძნების, რომელიც საინტერესო ბიზნეს იდეის ავტორებს პროექტების განხორციელებაში უნდა დაეხმაროს. 2016 წელი განსაკუთრებით შედეგიანი აღმოჩნდა მინდია ლილუაშვილისა და მარიამ ცერცვაძისთვის. სპეციალისტთა შეფასებით, მათ მიერ დადებული სპორტული შედეგი უპრეცედენტოა რეგიონში. 25 წლის მინდია ლილუაშვილი, რომელიც რამდენიმე წელია ქვეყნის პირველი ნაკრების წევრია, ჭიდაობა ძიუდოში ევროპის ვიცე-ჩემპიონი გახდა. რაც შეეხება 17 წლის მარიამ ცერცვაძეს, ის რეგიონში პირველი მძიმოწონოსანი ქალია, ვინც მსოფლიო ჩემპიონატის ვერცხლის მედალი მოიპოვა სამბოში. გავაკეთე რა ჩემეძო ყველაფერი და ჩემი წარმატებაც დავინახე, რაც ვიშრომე, რაც გავაკეთე, ყველაფერი დამიფასდა, დიდხანველოდი ამ წარმატებას და ყველაფერი გამომივიდა, რაც მე დავგეგმე. ყველაზე ჯამრთელი სპორტის მოყვარულებმა ზესტაფონში პირველი საცურაო აუზის ამოქმედებით 2016 წლის შემოდგომაზე კერძო სექტორისგან ნანატრი საჩუქარი მიიღეს. მაღალი სტანდარტების აუზი ბლექსის ფილიალია და მას ასეულობით დაინტერესებული მოზარდის მიღება შეუძლია. სპექტრი გილოცავთ ახალ წელს და განწყობისთვის გიტოვებთ კადრებს, რომელსაც გადამღები ჯგუფები მთელი გასული 2016 წლის განმავლობაში აგროვებდნენ. ეს არის კადრები, რომელიც საჯარო მხოლოდ ახალი წლის ღამეს ხდება.
რა ხო ის ეს? სენას როგინეს კაცო? სიფათი ნახე რა ვარია? ცოტა ხაზები რო რა შეგვატრა კონცერტები მე სერგილობია კი უზრდილობია ეს ადამიანია ასე რომ ყურადღებიანია ყურადღებიანია ყველასთან მე და თალისტი ბარული თელ მეობით მეურაცოთ გამანდელი დგა არა ხა მინჯერით მონჯერი და რა და უი დედა არა ის ვიყავით აცენენ ბრა აქ სუ დამავიწყდება ყველაფერი ბართვი კიდევ ერთი მესამე ადგილი აიყო და მომსტავგე ბავშვების ისა აუ დღესდღეში დგება საკითხი იმის შესახებ მშობლიური ენის კათედრამ გადაწყვიტა მოეწყოს დავიდა დავიდა დავიწყოთ კვირეულის მოეწონა ჩვენი გუნდი ჩვენი ახალგაზრდობა რომ უკვე მალაგეს ეს რომ ამ ცოტა ხნის მანძილზე ბიჭო გამოშტეგა გამომავალ აირ გაზებს რომელიც გამოშვების დროს აქამდე პირდაპირ აითხორცნებოდა ცაში თავიდან ხوارდები ცოტაჯი იაკობმა მის საფრთები ქართულ საში ასაფრენა დღეს მართლაც ფრთებს შეხუნ და გადაკეთეთ ძები მაშინაც როგორ გავშულოთ ესეთ ა? გაჩაგძერთ. ამას გაგიგეთებ და ჩვენ როილაბა. სალამ მალაბარიკე მე. ხო, თქვენი პოზიცია გვაინტერესებს. პოზიცია ესა მე რა თქვი მე თაფსარი თქვი მე. არის აღსანიშნავი ესეც არის რომ რამოდენიმე სოფლის ხსნადელო ერთადერთი ლაბიდურია თქვა მე უსაკუთრო მაგალი შეფასება და ეს მინდია ხო შეუნა თქო ორი სიტყვა მოდი ჩვენ მაინც მივეცით თავს უფლება მოი არ მინდა რა მოდი რა მოდი თავიდან დავიწყებ ზესტაფონის ნომერ მეორე ზესტაფონის ყველა საჯარო სკოლის და ვერც ერთმა ვთქვათ სტამბა მამაში ვერ მიაღწია რაღაც ამერი ახლა მოდი და თავიდან დავიწყოთ. ხი საქართველოს პარლამენტის 2016 წლის 8 ოქტომბრის აუ ხე თავიდან დავიწყოთ. დილიდან გავიდნენ ქუჩაში და არიგეს ბუკლეტები, სამკერდენიშნები და აი მე გაჩერე. არ დამთავრებულა კონცერტი ვერაფერია. ეს ხო არ შევკრათ სულ, მაგრამ მაინც რაღაცა ოთა. ვარ კოლექტივის თავმჯდომარესა. უი, თან ისე მცივა რომ არ ვიცი რა. შორი კადრი აიღა ხა ვაშლივით არ შემაგდო ეკრანზე. უი, ერთ თანამშრომლობის ხელშეკრულების ამერია და